მოგესალმებით ღვთისმხნილებებო. მე რასაც ვაკვირდები სოციალური ქსელების მეშვეობით, ძალიან ბევრი არაკომპეტენტური ადამიანი საუბრობს ბიბლიურ საკითხებზე და ასეთი სახით შეცდომაში შეყავთ თავიანთი მსმენელები. მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან სერიოზული და სახიფათო საქმეა. რადგან ასეთი სახით საფრთხეს უქმნიან როგორც თავიანთ, ისე სხვების მომავალს. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი სახით ადამიანებს ართმევენ ღვთისგან დაპირებულ მარადიულ სამყოფელში ცხოვრების უფლებას. და აი ამ რასაც გვთავაზობს საერთოდ ბიბლიური იმედი, რასაც ქვია ბიბლიური სწავლებები. ამიტომ მინდა ასეთი მიმართვა გავაკეთო მათთვის, ვინც გულწრფელად ხართ დაინტერესებული ბიბლიური სწავლებით. არა აქვს ამას მნიშვნელობა, რომელი რელიგიის მიმდევარი ბრძანდებით, ან საერთოდ რელიგიური პიროვნება ხართ თუ არა. თუ კი გულწრფელად გაინტერესებთ, გაერკვეთ ბიბლიაში თუ რა იმედს იძლევა ბიბლია, რას ასწავლის ბიბლია. მე გთავაზობთ უფასო კურსს, უფასო შესწავლას ბიბლიისას ქალაქ თელავის ტერიტორიაზე. მომწერეთ პირადში, მოგაკითხავთ თქვენს საკუთარ სახლში თქვენთვის სასურველ დღეს. გისურვებთ წარმატებას ყველას ბიბლიით დაინტერესებულ გულწრფელ ადამიანებს.